მეც ვიყავი ჩამოსული დუბაიში როგორც ემიგრანტი. სასტუმროში მუშაობდი მიმღების პოზიციაზე და ფეხზე დგომა 12 საათი უძილობა და ღამის სმენები ნამდვილად გაუსაძლესი იყო. დადებითი მხარე ის იყო, რომ დიდი გამოცდილება მივიღე სასტუმრო სფეროში. დუბაიში ჩამოსვლით არავინ დიდრდება. ცოდნით და შრომით არის შესაძლებელი მიაღწიოთ წარმატებას. იღბლიანი ხარ, რომ ეტყვიან ხშირად და არ ვეთანხმები, რადგანაც ჩემი შრომით და ცოდნით მივაღწიე ის, რაც დღეს მაქვს. საჭირო დროს, საჭირო ადგილას ვიყავი და შესაძლებლობა არ გაუშვი ხელიდან, რადგანაც მზად ვიყავი მიზნის მისაღწევად. ახლა კი როგორც ტურისტი დუბაიში შესაძლებლობა მაქვს დაგათვალიერებინოთ ხუთვარსკვლავიანი სასტუმრო. დუბაი ძალიან მრავალფეროვანი ქალაქია და ეს სასტუმრო არის ამის შესანიშნავი მაგალითი. ლაპიტა დუბაი Parks and Resorts არის პოლინეზიური სტილის სასტუმრო. აქ ნომრის ფასები სეზონის და ივენთების შესაბამისად იცვლება. ეს არის ჩემი ოთახი, სადაც რამდენიმე დღით დავრჩი დუბაიში. თუმცა სულ არ ვგრძნობდი თავს დუბაიში, რადგანაც ამ სასტუმროში ტროპიკული გარემო და შესაბამისად ტროპიკული განწყობაა. ამ სასტუმროში განსაკუთრებით მომეწონა Lazy River, ქართულად ზარმაცი მდინარე.